წავიდა აბა დინამოს გოლა მორიგ შეტევაში მარცხენა ფლანგიდან გოგლიძე დაჯარიმდა. და კარგი შეტევის განვითარება შეეძლო დინამოს გოლის მარცხნაში უკვე არა. არ იქნება აქ ნახიფათი, თუმცა დარტყმა და შესანიშნავი გოლი. შესანიშნავი გოლი დინამოს გოლა დაწინაურდა. 51 წუთის ანგარიშია 2-1. კარგი, ლამაზი ეფექტური დარტყმით ანგარიში გახდა 2-1. ბესო გოგლიძის მშვენიერი დარტყმა და ანგარიში 2-1-ია. დინამოს სკოლა კიდევ ერთხელ დაწინაურდა. გოგლიძე აქტიური იყო და არის თავის მარცხენა ფლანგზე, კარგადაც გაამტოვა პირველ ტაიმში რამდენიმეჯერ, მეორე ტაიმში და ეხლა მას ის მოქმედება გოლის დაუფასდა ისევ გოგლიძე და ისევ საჯარიმოშია დარტყმა! ახლოს იყო იგი დუბლთან, თუმცა არ ცდა ბურთი კალათს. მაგრამ არ გამოვიდა. აქ მარცხენა შეუტიეს, ისევ გოგლიძე შევიდა საჯარიმოში. რამდენიმე მეტრის გარემო დაკარგა ბურთს. გაათამაშეს ბურთის ստურნებმა, ცუდად გაათამაშეს, ისევ დინამო შეტევაში კიდევ ერთი და ეს გრძელი პასი წინ, აბა თუ ამოიტანენ ბურთს დინამოელები. აბა აქედან თუ გამოვა რამე სახიფათო. გოგლიძე ბურთთან, არა მეკარემ დაასწრო. კარგად ითამაშა მანამ მცველების წინააღმდეგ, თუმცა ბურთს ვეღარ მიუსწრო. ჩხეიძე რას იცავს? ისევ გოგლიძე მარცხნივ. ისევ მარცხენა ფლანგიდან დინამოს გოლის შეტევა. კარგი იყო ჩხეიძე, კარგი გადაცემა ჩაჭრა მან, აქ გოგლიძე. ბოლომდე იბრძვის გოგლიძე. არა, ვერ დაიწყო შეტევა 22 ნომერმა. ისევ იგი ბურთით გრძელი პასი დუშუაშვილმა უნდა იბრძოლოს აქ. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით მიიღო ბურთი მე-10 ნომერმა შევიდა საჯარიმოში, უნდა დაარტყას, დარტყმა შეუძლია, დარტყმა და ანგარიში გახდა 3.